ריקשי תקועת רום תקועת חוארה דוקטרה מה שגיד חבי אנטי שיגד אשי כגח סדבת שגיד זלת שגיד חדש אם תורו אריס כל מרעת שגיד חבי רום אליץ סוגדת רעצה גידחוס נשניס כש אריס כל מרחוסטן דק אשי רבית סוגדת אונה איתכוס רום מרחיס תעצות איסא רוגות סחוע תיטאול מצנביס תעצו ჩვენ გვევალება როგორც ქრისტიანებს და ამ ცნების დაცვა გამოხატავს ჩვენ უფლისადმი სიყვარულს. უფალი ამბობს, რომ ვისაც მეუყვარო, ჩემი ცნებები დაიცვას. მარხვაც არის ერთი ასეთი ცნებათაგან. ამავე დროს, რა თქმა უნდა, ისევე როგორც თითოეული ცნება, ცნების დაცვა ადამიანს ეხმარება სულიერ გზაზე და იცავს, ასევე არის მარხვა. და მარხვა არის სიწმინდის დასაწყისი, ესე იგი. მარხვა არის დედა სიწმინდის. ისევე როგორც წმინდა მამები ბრძანებენ, რომ ნაყროვანება არის სიძვის დედა. ნაყროვანება არის სიძვის უწმინდურობის დედა, ყოველგვარი ვნების დედა, ნაყროვანება. ხოლო მარხვა ადამიანს სიწმინდისაკენ მიუძღვის. აი, რო გავიხსენოთ, სამოთხეშიც ჰქონდა ადამიანს მარხვა დაწესებული. ის ხე, რომელიც იყო კეთილისა და ბოროტის შეცნობისა, იმისაგან თავშეკავება იყო იგივე მარხვა. ანუ იგივე უფლის მცნება, რომელსაც ადამიანი არ უნდა გადასულიყო. მაგრამ სწორედ აი ამ მარხვის დარღვევით, ამ მცნების დარღვევით, მარხვასთან დაკავშირებით, გამოიდევნა ადამიანი სამოთხიდან. და დღესაც თითოეულ ადამიანს, თითოეულ მორწმუნეს, რა თქმა უნდა, ახლა სხვაზე არ არის აქ ლაპარაკი ყველას, მაგრამ ახლა აქ ჩვენ მორწმუნეებზე ვლაპარაკობ. ევალება მარხვის დაცვა და აღარ არის საჭირო, რომ ცალ-ცალკე ადამიანმა ლოცვა კურთხევა აიღოს იმისათვის, რომ მარხვა შეინახოს თუ არ შეინახოს. თუ შენ ეკლესიის წევრად თვლი თავს, მაშინ, როდესაც ცხადდება მარხვა, უკვე შენ ავტომატურად მარხული. აღარ არის აუცილებელი, რომ ზოგჯერ არის ხომ ასეთი გაუგებრობა, რომ მე მოძღვრისაგან ლოცვა კურთხევა არ ამიღია და აი არ ვიცი, დავიწყო თუ არ დავიწყო მარხვა. ჩემით ხო არ დავიწყებდი? ეს ჩემით დაწყება არ არის. თუ მარხვა იწყება და შენ თავს მორწმუნეთლი, შენც უნდა დაიწყო მარხვა. აქ აღარ არის საუბარი, რომ შენ ახლა მიხვიდე ცალკე ლოცვა კურთხევა აიღო. ლოცვა კურთხევა შეიძლება აიღო ისეთ შემთხვევაში, როდესაც გინდა რომ ეს მარხვა უფრო მეტად გაამკაცრო, შენ თვლი რომ ბავშვად ჯერ ესეც არ არის სწორი, ხა რატო უნდა გაამკაცრო? როგორც მთელი ეკლესია მარხულობს, შენ სიმარხულე ისა. ვინა ვართ ახლა ჩვენ, რომ ეს მაინც და მაინც რაღაც განსაკუთრებული ღვაწლი ვიტირთოთ და ეს უფრო ხიბლის ამბავია ხოლმე, რომ ადამიანი ახალი მოსული როა ტაძარში, უნდა რომ რაღაცა გაამკაცროს მარხვა, ბევრი ილოცოს. მაგრამ ეს მერე იწვევს იმას, რომ საერთოდ ადამიანი ანებებს ამას თავს. ანებებს. ერთი პერიოდი რაღაცა მონდომებულია, უნდა ყველაფერი ერთად, მაგრამ მერე ეს ხიბლის მდგომარეობა გაივლის და დამთავრდა. მერე იმასაც არ აკეთებს, რაც ისედაც ევალებოდა აუცილებელი, რაც ხო გაეკეთებინა. ან მეორე მხრივ, ადამიანი მოძღვართან მიდის და ლოცვა კურთხევას იღებს, თუ რაღაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს. და უნდა რომ ეს მარხვა ახლა შედარებით შერბილებულად დაიცვას და აქ ახლა რამე განსაკუთრებულ დარღვევასთან არ აქვს საქმე. შეიძლება ითქვას, რომ დარღვევა არც არის, იმიტომ რომ ღმერთი ადამიანს იმდენს ცხოვს, რამდენიც მას შეუძლია. აი, სინდისის ამბავია რა. შენ უნდა არეგულირო ეს. შენ თუ მართლა ცუდად ხარ, მაშინ ეკლესია გიკეთებს რაღაცა გარკვეულ შეღავათს, რომ შენ ის მიიღო, იმიტომ რომ ეს მარხვა იმისთვის კი არ არის ადამიანი მოკლას. მარხვა იმისთვის არის, რომ ადამიანი ჯანსაღოს სულიერათაც და ხორციელათაც და. ეხლა მაგალითად ფეუძიმი ადამიანს არ ევალება მარხვა. მაგრამ ის თავს უფლებას იმიტომ კი არ აძლევს, რომ ეს მას სიამოვნებს. არამედ იზრუნავს იმ მომავალი პატარის ჯანმრთელობას. ამიტომ არის, რომ მას არ ევალება მარხვა. შეიძლება ადამიანს რაღაცა დაავადება ჰქონდეს ისეთი, რომლის გამოც რაღაცა გარკვეული
პროდუქტის მიღებაზე ეკლესიამ თანხმობა მისცეს, რომ იბატონოშენ ეს აიღე და ჭამე, მაგრამ აქაც აი როგორ არის, იცით, მე მაგალითად თუ მითხრეს, რომ კარგი რაღაცა რძის ნაწარმი მიიღე, ეს იმას არ ავტომატურად არნიშნავს, რომ მე შემიძლია რომ ყველაფერი ჭამო, რაც რძის ნაწარმით კეთდება. მე თუ ექიმი მეტყვის, რომ შენთვის კარგია ხაჭო რომ შეჭამო იქ რძე თუ რაღაცა ისეთი კონკრეტულად, ხო? მე ეს უნდა მივიღო. და იმდენი, რამდენიც ჩემი ჯანმრთელობისთვის არის საკმარისი. და ზღვარი რა არის? ზღვარი სად უნდა გაივლოს ახლა? ზღვარი ავლებს აქ სინდის. კეთილ სინდისი ერთ უნდა მივიდგე. ამას ახლა ზღვარი ვერ დაგიწევს, იმაზე ლაპარაკს, რომ ამდენი გრამი ჭამე და იმდენი გრამი ჭამე, შენ იცი რამდენიც გჭირდება, რამდენიც საჭიროა შენთვის. შეგიძლია ამისთვის ექიმის კონსულტაციაც გამოიყენო, რა თქმა უნდა, და დაუჯერო. ოღონდ აქაც ახლა აქაც ერთი გონივრულობა არის საჭირო, ექიმიც არის და ექიმი, ზოგი ექიმი საერთოდ უღმერთოა და არც თვითონ არ მარხულობს და შენს გეუბნება რომ აბა რაღაცა წამოგტკივდება და არ უნდა იმარხულო. მე მეკითხია ხოლმე ზოგჯერ ექიმს უთქვამს, რომ არ უნდა იმარხულო და მე ვეკითხები, რომ აი რა გითხრა ექიმმა, რა გჭირდება შენ კონკრეტულად რომ მიიღო. ექიმი უბნება არ იმარხულო. ესე იგი მარხვა როგორც ასეთი ღვთისმცნების დაცვა გვნებს თუ რაიმე პროდუქტის ნაკლებობა. აი ამაშია საქმე. ხა ექიმი რო გეუბნება არ იმარხულო, იმისთვის არაფერი არ არის მარხვა და გეუბნება არ იმარხულო, ზოგადად ყველაფერი ჭამე. მაგრამ კონკრეტულად აი რა არის შენთვის საჭირო, შენი ჯანმრთელობისთვის? და ესეც მიიღო იმდენი, რამდენსაც აი სინდისი არ შეგაწუხებს მოკლედ რა. სწორედ სამეცნიერო ახლა რა თქმა უნდა მარხვა იმისთვის არ არის, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ადამიანი ჯანმრთელობა გაუვარესოს. ახლა ჩვენ არა ვართ იმ წმენის დონეზე, რომ ვთქვათ, რომ მე მაინც კარგად ვიქნები და მოდი არ მივიღებ ამას და ექიმსაც არ დაუჯერებ და რაღაცა. იმ ხელა რწმენა რომ ქონდეს ადამიანს, კი ბატონო, მაგრამ ახლა არ შეიძლება ფანატიზმი და არ შეიძლება რაღაცა ისე მიუდგე ყველაფერს, რომ გეგონოს, რომ მე ყველაზე მაგარი ვარ და მე მაინც არ შევჭამ ამას, რაც დამინიშნეს და ასევე მარხვის დროს ჩვენ უნდა ვეცადოთ, აი პირველ რიგში რაც უნდა გავითვალისწინოთ, რომ უფალი ნახეთ რას ამბობს, როდესაცო მიქონდესო შესაწირავიო საკურთხეველზე და გაგახსენდესო, რომ შენი ძმა ნაწყენია შენზეო, დატოვე შესაწირავიო. წადიო, შენი ნაწყენი ძმა შემოირიგეო და მერე მიდი და შესწირეო. მოდი ერთი წუთით მარხვას თავი დავანებოთ და რადგან ახლა გიორგობა იყო ახალი მოსე, ამაზეც ორიოდე სიტყვა თქვათ. აი მაგალითად ადამიანს მიყავს ცხვარი შესაწირად. Ну, ეს შესაწირი არის თუ არ არის, ეს კიდე სხვა საკითხია და ამაზე ჩვენ ხშირად ვისაუბრია, მაგრამ თქვათ, მას გონია რომ ეს შესაწირია რა. აი სახარების სიტყვები რას ამბობს? გაიხსენე თუ ვინმე არის შენზე ნაწყენი. თუ ვინმესთან რამე პრობლემა გაქვს, რაღაც უსიამოვნება და დატოვე ცოტა ხანი ცხვარი, სადმე ხის ძიში გამოავი და წადი შემოირიგე ის შენი განაწყენებული ძმა და მერე მიდი და მერე შესწირე. აი ესე ითქმის აქ მარხვაზეც. მარხვა არის ღვთისადმი ერთგვარი შესაწირი, ჩვენი თავშეკავება, ჩვენი მოთმინება და ჩვენ უნდა გავიხსენოთ ღვთის წინაშე გულწრფელად, ჩავიხედოთ ჩვენს გულებში და ნახოთ აბა რა მდგომარეობა ადამიანებთან მიმართებაში და შევეცადოთ რომ ეს გამოვასწოროთ. ერთი ხელის მოსმით შეიძლება ზოგი ისეთი შემთხვევა რომ არასწორდება, მაგრამ ჩვენი განწყობა და ჩვენი მზაობა უნდა იყოს საამისოთ, რომ ჩვენ გვინდოდეს სიმშვიდე, ჩვენგან არ უნდა მოდიოდეს შფოთი, ჩვენ სიმშვიდე უნდა გვინდოდეს. დანარჩენი ახლა ზოგჯერ არის რომ ჩვენზე არ არის დამოკიდებული ეს სიმშვიდე, ჩვენ გვინდა, მაგრამ ჩვენზე არ არის დამოკიდებული. ამ შემთხვევაში ნუ ჩვენ რაც შეგვიძლია ისნა გავაკეთოთ. აი რატო არის რომ როდესაც დიდი მარხვა იწყება, იქ შენდობის კვირა არის, ხო? შენდობის კვირა უძღვის უშუალოდ მარხვის დაწყებას.
რატო? იმიტომ რომ დამშვიდებული გულით, დამშვიდებული სინდისით ადამიანი შეუდგეს აი ამ საღთო მარხვას, რომელიც არის გამწმენდელი ჩვენი სულისა და ხორცის. რომელი ხორციელი თავშეკავებას ადამიანს სულიერ ძალებს მატებს, რომ იცხოვროს სიწმინდით, სამართლიანობით, სიყვარულით. ეს არის ყველაზე მთავარი. და ჩვენ თუ ამ ყველაზე მთავარს გამოვაცილებთ და მარტო დავტოვებთ მარხვას საჭმლის ჭამა არ ჭამაზე, ეს არაფერი მარხვა არ იქნება. ახლა ადამიანი თუ რაღაც უზნეობას ჩადის, უსამართლოდ იქცევა, უსიყვარულოდ იქცევა და ამ დროს ახლა დაიწყებს მარხვას და ამ რაც ჩამოთვალეთ, ამას არ შეცვლის, ისე უსამართლოა, ისე უსიყვარულოა, ისე დაუდევარია, ისე რაღაცა უწმინდურად ცხოვრობს. რა მე რაღაცა შეჭამ თუ არ შეჭამ, ეშმაკი საერთოდ არაფერს არ ჭამს. მაგრამ მას არ აქვს იმის უნარი, რომ შენდობა ითხოვოს. აი აქ არის ყველაზე მთავარი. მას არ აქვს იმის უნარი, რომ ვინმე სიყვარულით მოექცეს. პირიქით, მას შურს ადამიანისა. და როგორც სოლომონ ბრძენი ამბობს, ღმერთ სიკვდილი არ შეუქმნია, ეშმაკის შურით შემოვიდა სიკვდილი წუთსოფელში. ეშმაკის რო შურდა ადამიანისა, ამიტომ შემოვიდა. პირველი მკვლელობაც სწორედ შურის გამო იყო. ეშმაკს ეს თვისება აქვს. ეშმაკს აქვს თვისება ამპარტავნობისა. და თუ ადამიანი მას მიემსგავსება, სულაც რო არაფერი არ ჭამოს, რა არის მერე ამის? ასე რომ აი ჩვენ ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ყველაზე დიდი არის მაინც სიყვარული. ყველაფერი რაც სიყვარულით კეთდება, ის კარგია. და რაც სიყვარულით არ კეთდება, სიტყვა იქნება ეს ნათქვამი, საქმე იქნება გაკეთებული, ის უკვე არ ვარგა. არ ვარგა ის და რამდენიც გინდა იმარხულე მე. ხოდა აი ამაში გვეხმარება ჩვენ ეს ხორციელი მარხვა, რომ ჩვენ სულიერი თვისებები შევიძინოთ. როგორ ამბობს წმინდა ივანე ოქროპირი, მარხვა არის სული ზეიმი ხორცზე. ამ დროს სული ზეიმობს. ხორც რაღაცეები აკლდება. თუმცა რომ დაფიქრდეს ადამიანი, აი ამითიც გამოჩნდება, რომ მე სულიერად ვცხოვრობ თუ ხორციელად, იწყება მარხვა. მე თუ ამბობ, რომ აი რა კარგია მარხვა რო იწყება, მიხარია რომ მარხვა იწყება. ესე იგი ეგ ნიშნავს, რომ მე სულიერად ვცხოვრობ. იმიტომ რომ მართლაც ადამიანს რო გამოცდილი აქვს მარხვის გამო მინიჭებული სიხარული, მას ურჩევნია რომ მოიკლოს და მარხული იყოს. იმიტომ რომ მარხული ადამიანის ფიქრები უფრო მეტად სუფთა და წმინდა, მარხული ადამიანის გული უფრო მეტად დამშვიდებულია და უფრო სინანულისკენ არის მიდრეკილი, ნაკლებად ვნებიანია. ვნებები არ არის იქ და ვერ მძლავრობს ყოველ შემთხვევაში. მარხული ადამიანის გონება უფრო ადვილად ლოცულობს, ხიზელია ლოცვის დროს, ვიდრე საჭმლით დამძიმებული ადამიანის გონება. და თუ ადამიანს ეშინია და წუხს მარხვა როდესაც იწყება, აგმითი გამოჩნდება, რომ შენ სულიერად კი არ ცხოვრობ, არამედ უფრო ხორციელად ცხოვრობ. აი ივანე ოქროპირი ხო ამბობს ასე, წაღანას თქვი, მარხვა არის სულის ზეიმი ხორცზე. და ჩვენ რა გვიხარია მარხვა რო იწყება, ან რა გვამწუხრებს? აი ამაზე უნდა დავფიქრდეთ. და მივხვდები ჩვენ რა მდგომარეობაში ვართ, რომ ღვთისკენ მივდივართ თუ ძალდატანებით მარხულობ. ზოგჯერ ადამიანი ამბობს, რომ მე მარხვა არ შემიძლია. და რა როგორ არ შეუძლია? ყველა ადამიანს შეუძლია მარხვის შენახვა. მთავარი აქ არის მონდომება, შენ როგორ მოინდომებ. და ნახეთ აი ერთ-ერთი ის გამახსენდა მამა გაბრიელს ეკითხება ერთი ბერი, რომ რა არის მამაო მარხვაო? აი მამა გაბრიელი ღირსი, მამა გაბრიელი აღსარებელი და სალოსი წმინდანი, რაც საუბრობს. და მამა გაბრიელი ჩამოუთლის მას თავის ახალგაზრდობაში ჩადენილ ცოდებს და ეს ბერი დამწუხრდება. და მერე მამა გაბრიელი ეტყვის, რომ სატრაპეზოდ მიიპატიჟებს და
ეს ბერიატვის რომ არა არ მინდა, არა მაქვს სურვილი. იმდენად აი დაამძიმა თავის ძელწოდების გახსენება. და мама გაბრიელი უნდა, აი ეგ არისო მარხო. რომ ჩვენ ნანობ ჩვენ წოდებს და ამის გამო ჩვენ არა გვაქვს სურვილი ჭამასმისა და განცხრომის. აი ეგ არის მარხო. რომ ადამიანი ნანობ თავის წოდებს. აი რატო არ შეიძლება მაგალითად მარხვაში ღვინის დალევა. ზოგადად ახლა თქვათ ადამიანი პირზე რა მოიკერავს, მაგრამ ჩვენ არ უნდა გვინდოდეს რომ ღვინით ისახნათ და გავიხსნელოთ. ზოგს გონია რომ თავარია მწანილი და პური ჭამოს და ღვინო რამდენიც გინდა იმდენი დალიოს. იმიტომ რომ დავით მევსალმუნე ამბობს ღვინო ახარებს გულსა კაცისასაო. ღვინო ახარებს, ამხიარულებს და მარხვა კი არის სინანულისა. ამ დროს ახლა ღვინით სავსე მუცელში სულში, გულში, რანაირად იქნება ცოდვებზე ფიქრი. შეუძლებელია ამ დროს ადამიანი ცოდვებზე ფიქრობდეს. ძალიან კარგი იქნება, რომ მარხვის დროს მაინც ადამიანმა აიღოს და რაიმე წიგნი წაიკითხოს. მარხვის დროს ძალიან კარგი იქნება, რომ ადამიანმა იფიქროს საერთოდ რისთვის მოვედი ჩვენ ამ ქვეყანაზე. რა არის ჩვენი ამ წუთის ოფერში ყოფნის დანიშნულება, რისთვის ვართ? კი ყველაფერს ვაკეთებ თითქოს რაც საჭიროა, რაც მოგეთხოვება, მაგრამ საბოლოო მიზანი რა არის ამ ყველაფრისა? შედეგი რა არის? და საბოლოო მიზანი არის ჩვენი სული უნდა გადარჩეს. ჩვენ რო დაფიქრდეთ ფაქტიურად სინანული არც გვაქვს, თუ რაიმე განსაკუთრებული არ მოხდა და ამან არ შეგვაჯანჯღარა და სული არ შეგვიძრა. შეიძლება ითქვას არ გვაქვს სინანული, არა და ცოდვები გვაქვს. ამიტომ განმარტოება, დაფიქრება, რაღაცის წაკითხვა ადამიანის სულს ამყოფებს კარგ მდგომარეობაში. ეს არის აუცილებელი. ჩვენ ამაზე ხშირად ვამბობთ, მაგრამ ძალიან იშვიათად თუ ვინმე ამას იგებს და აკეთებს. ვამბობთ, წიგნი წაიკითხე, დღეში თუნდაც 10 გვერდი. რაღაცა წიგნი სასულიერო ლიტერატურიდან წმინდა მამათა ცხოვრება იქნება, ქადაგება იქნება, რაიმე ნაშრომი იქნება. ეს არის სულისთვის აუცილებელი, ეს არის სულის საკვები. აი მაგალითად წმინდა კასიანე რომაელი ასეთ რამეს ამბობს, რომ აი ნაპროვანებაზე როდესაც საუბრობს, როდის უნდა შეწვიტოს ადამიანმა ჭამა. ზოგადად ახლა ნაპროვანება ორი სახისა არის. ერთი არის ბევრს რო ჭამს ადამიანი და მეორე არის რაღაც გემრიელს რო ეძებს, ანუ გემოთმოყარეობა. Ну და ის ამბობს, რომ რაღაცა ზოგადი წესი არ არსებობს ამის, რა ყველა ადამიანი ინდივიდუალურია, განსხვავებულია და ვერ იტყვი, რომ მაინც და მაინც ამდენი უნდა ჭამოს ადამიანმა და ეს არის საკმარისი. მაგრამ ის ამბობს ასეთ რაღაცას, რომ ზოგადი წესი მამათა მიერ მოცემული არის ასეთიო, რომ ჭამელმა მანამ უნდა დაანებოს საჭმელს თავი, ვიდრე ჯერ კიდევ მდომა არის შენარჩუნებული. ანუ ჯერ კიდევ ჭამის სურვილი არის. აი რომ დანაყრდები, რომ უკვე აღარ გინდა ჭამა, მაშინ კი არ უნდა ადგე, რომ ჯერ კიდევ გინდა. აი მაშინ უნდა ადგე და ეს არის სწორი, ეს არის ზომიერი, ამას ამბობს. და ეს წესი, ეს ყველას მიესადაგება. ვისაც ბევრი ჭირდება, ვისაც ცოტა ჭირდება, ყველას მიესადაგება. თორე გარეგნულად ეს არ განირჩევა. გარეგნულად შეიძლება ერთმა ბევრი ჭამოს, მეორემ ცოტა, მაგრამ ვინც ცოტა შეჭამა, ის ნაკროვანებაში იყოს და ვინც ბევრი ჭამა, იმას ღვთის წინაშე ვამბობ. არანაირი პრობლემა არ ქონდეს. ახლა ადამიანურად შეიძლება ჩანდეს, რომ მან ბევრი ჭამა. მაგალითად, აი მახსოვს ერთი ასეთი პატერიკი, ერთ-ერთ მონასტერში წინამძღვარს განიკითხავდნენ, რომ ეს ბევრს ჭამსო. ბერები და ამ მონასტრის წინამძღვარმა მათ ყველას მისცა ასეთი ლოცვა-კურთხევა, რომ ყველას უნდა ეჭამა იმდენი, რამდენიც შეეძლოთ მოკლედ. და მათ ჭამეს იმაზე სამჯერ მეტი, რასაც ზოგადად ჭამდნენ. ხოლო წინამძღვარმა 10ჯერ მეტი. ესმით აი რაზეა ლაპარაკი. ანუ რაც მათ ჭირდებოდათ, იმის მეათეც ჭამდა ეს წინამძღვარი, თუმცა გარეგნულად ჩანდა რომ ბევრი იყო.
ხოლო რაც მათ ჭირდებოდათ იმ ბერებს ისინი იმის მესამეც. ესე იგი სინამდვილეში რომელი უფრო თავს იკავებდა ეს წინამძღვარი, მაგრამ გარეგნულად ჩანდა რომ ის მეც ჭამდა. ამიტომ ახლა ზოგ მცენარეს ბევრი წყალი სჭირდება, ზოგ ცოტა წყალი სჭირდება და ასე შემდეგ. ყველა ერთნაირი არ არის, ადამიანებიც ყველა ერთნაირი არ არის. ზოგ სხვანაირი ფიზიკური აღნაგობა აქვს, ზოგ სხვანაირი ცხოვრების წესი აქვს. ახლა ვინც უფრო მეტად შრომობს, ფიზიკური დატვირთვა ვისაც აქვს, მაგრამ რა თქმა უნდა მეტი უნდა ჭამოს. ვისაც ახლა ჯდომა უწევს და კაბინეტში ყოფნა უწევს და რაღაცა ისეთი, მან ცოტაც ჭამოს, ამითი არაფერი არ დაშავდება. ახლა დღეს პრობლემა არის არა იმისა, რომ ვინმე სიმშილით კვდება, არამედ ბევრი ჭამით და იმით სიმსუქნით ადამიანებს პრობლემები აქვს. და დღეს გადასულია ყველა იმაზე, როგორ დაწვან და როგორ მოკლან ქოლესტერინი. არა და ამის არსებობა ორგანიზმში არის საჭირო. ეს შემთხვევით ხო არ არის რა? ადამიანი რო შრომობს და ოფსიდენს და ჯაფაშია დილიდან საღამომდე, მან უნდა მიიღოს ეს კალორიული საჭმელები, რომ მას ძალა შეუნარჩუნდეს. უბრალოდ დღეს სიზარმაცის ეპოქაში ვართ და ამიტომაც უკვე ვებძით ჭარბწონიანობას. სიზარმაცის ეპოქაში ვართ. თუმცა ასეთი რამიც გავიგე, რომ ამ სიზარმაცეს ერთი დადებითი თვისებაც აღმოაჩნდა. რა არის ახლა ეს დადებითი თვისება? ის, რომ ამ სიზარმაცემ შექმნა ეს ამდენი ტექნოლოგიები. ახლა ადამიანს რო ეზარება შრომა, დგას და ფიქრობს რა ალტერნატიული გზა მონახო, რომ ჩემს მაგივრად იმან გააკეთო. ხო და შეიქმნა ეს დანადგარები და ახლა უკვე რობოტები და მეგონი ჩვენს მაგივრად მერე ისინი კიდევ ცილაპარაკებენ და კიდევ რა იცხოვრებენ ალბათ ჩვენს მაგივრად. ისე არის უკვე წასული ეს ყველაფერი. აი ნახეთ რას ამბობს წმინდა იოანე სინელი. ეს არის ეს რა თქმა უნდა დიდი თავია, მაგრამ მე ცოტა სამოგიკითხავთ. ეს არის მე-14 თავი. ეს არის წიგნი კლემაქსი, ანუ კიბე. სათნოებათა კიბე. წმინდა იოანე სინელის მიერ დაწერილი. წმინდა იოანე სინელი იყო სინას მამა სახლისი, ანუ სინას მთის წინამძღვარი, ეს მონასტერი არის სინას თაზე და მას მისწერა რაითის მონასტრის წინამძღვარმა, რომ ჩემი ბერებისთვისო შემიდგინე რაიმე სახელმძღვანელო. და წმინდა იოანე სინელმაც მორჩილების გამო შეადგინა ეს 30 თავიანი, ანუ 30 საფეხურიანი სახელმძღვანელო და მათ გაუგზავნა და აი მე-14 თავი არის სწორედ მარხასთან დაკავშირებით. ნახეთ აი რას ამბობს. მე პატარა სამოგიკითხავთ ახლა. ეს მას შევია ხოლმე რაღაცა ხატოვნად თქვას, აი თითქოს ელაპარაკება ამ ნაკროვანებას, ან მარხვას, ან რაიმე სხვა ვნებას და ვინ ახარ შენ, ვინ არის დედა შენი, შენი შვილები ვინ არიან და აი რო შენთვის გასაგები იყოს. გვითხარ, ჰოი, ყოველი ხორციელის მტანჯველო და გაუმაზგრობის ოქროთი ყველას მომსკიდველო. როგორ შემოდიხარ ჩვენში? რას შობ ჩვენში შემოსვლის შემდგომ? როგორ გადიხარ ჩვენგან? ანუ იოანე სინელი თითქოს ნაკროვანებას მიმართავს. როგორ შემოდიხარ, რას შობ, როგორ გადიხარ ჩვენგან? და ეს უკვე თურიც ამგვარად გვიპასუხებს ჩვენ, რომლებიც შეურაცხყოფითა და ლანძღვით ვეკითხებით. რატომ შეურაცხყოფთ და ლანძღავთ ისინი, რომლებიც ჩემი ხელქვეითები ხართ? როგორ ვცდილობთ ჩემგან თავის დაღწევას? მე ხომ თქვენთან თქვენივე ბუნება მაკავშირებს. ჩემთვის საჭმლის სიმრავლეა კარი. ანუ ამითი შემოდის. ჩემი გაუმაძღრობის მიზეზია ძველი ჩვეულება, სულის ულმობელობა და სიკვდილის დავიწყება. როგორ გაიგებთ ჩემი ნაშიერების სახელებს? დავთვალე და ზღვის ქვიშაზე მეტი აღმოჩნდნენ ისინი. ანუ რასაც მე ვშობ ადამიანში, აი ნაყროვანება,
როგორ გითხრათ, რომ მათი სახელები ისინი ზღვის ქვიშას წავით მე ბევრია. მაინც მოისმინეთ ჩემი საყვარელი პირმშოებისა და შვილების სახელები. ჩემი ძე პირმშო არის სიძა, როგორც წეღანას თქვით, ის არის სიძის დედა. მის შემდგომ არის გულის უგრძნობელობა, შემდეგ ძილი, შემდეგ ბილც აზრთა ზღვა, ღელვა და ტალღები. ჩემგანა ენით აღუწერელ და გამოუთქმელ უწმინდურობათა უსკრული. ჩემი ასულები არიან ცონარება, მრავლის მეტყველება, კადნიერება, განცხრომა, სიცილი, კამათი, გულქვაობა, ურჩობა, ულმობელობა, დაბნელება, სიამაყე და სიცარიელე გონებისა, წუთისოფლის სიყვარული, რომელსაც მოსდევს შერყნილი ლოცვა, გონების გაფანტვა და ხშირად მოულოდნელი განსაცდელებიც. მათგან იშვება ყველაზე დიდი საშინელება, სასოწარკვეთილება. ნებებს მე ვშობ, მე ვამრავლებ დაცემას და ვავიწყებ სიკვდილს. მე ვბრძვის, მაგრამ ვერ მერევა ცოდვებზე ფიქრი. ძლიერ მემტერება სიკვდილზე ფიქრი, მაგრამ ადამიანებში მაინც არაფერია ისეთი, ჩემი სრული მოსპობა რომ შეეძლოს. ნახეთ, აი როგორი ძლიერი არის ეს ვნება, რომ არც ერთ ადამიანს ბოლომდე არ შეუძლია რომ გათავისუფლდეს. ვისაც სულიწმიდა მოუპოვებია, ის ჩემს წინააღმდეგ შეღაღადებს და ევედრება. სულიწმიდაა ჩემი მომაოხრებელი. ის არ მაძლევს საშუალებას ვავნო ადამიანს, ხოლო რომლებსაც ნუგეშინის ცემლის გემო არ უხილავთ, ისინი უთუოდ დატკბებიან ჩემი სიტყვებით, რადგან მხოლოდ სულიწმიდაა ჩემი განმაქარებელი, რომლის არ დიდება უკუნითი უკუნისამდე. ამინ. და ბოლოს ამბობს: ეს არის მე-14 საფეხური, დიდსა და ძლიერ ბოროტ ნებაზე გამარჯვება. ვინც ეს ნება დაამარცხა, ცხადია, რომ სრული სიწმინდისა და უვნებობისკენ მიემართება. აი ნახეთ, რამდენ ვნებას შობს ეს ნაკროვანება. და რატომ არის აუცილებელი, რომ ადამიანი მარხულობდეს? ნაკროვანების საპირისპირო არის მარხვა. და კიდე აქ მრავალი რამ წერია, თქვენ შეგიძლიათ ეს წიგნი, ეს რა თქმა უნდა ბერებისთვის არის განკუთვნილი, მაგრამ ამ წიგნს სამოიდროს უწოდებენ ბერების მეორე სახარებას. წარმოიდგინეთ, სახარება როგორი მნიშვნელოვანი არის ადამიანისათვის, რომ ყოველდღიურად იკითხოს, ყოველდღიურად იწვრთნებოდეს ამის კითხვაში, სწავლობდეს. და ეს არის ბერების მეორე სახარება. აი თავისი მნიშვნელობის, თავისი სიდიდის გამო ეს წიგნი არის აი ამ სახელწოდებით ცნობილი, რომ მეორე სახარება ბერების. აი ასეთი რამე წერია: ნაკროვანი სიხარული დღებულობს მასთან მისულ უცხოს, მაშინ ეს უფრას გაუშლის და საკუთარ უძლურებას ძმის სიყვარულად შერაცხავს. ანუ აქ რაზეა ლაპარაკი? აი ჩვენ სტუმარი მოგვივიდა და მე სტუმრისადმი გამასპინძლებას იმიტომ კი არ ვცხარობ, რომ მე ის მიყვარს როგორც სტუმარი და როგორც მოყვარს, არამედ აი მე რომ აქედან კარგათაც გავძღები, კარგათაც დავთრები, აი მე ცნობილს ჩემი ჯავრი მაქვს, გესმით? რომ აი ვითომ ეხა ძმის სიყვარული არის აქ, ეხა ვითომ ეს ნაბულაში შემი ნაკროვანება არის. ესეთი რამეც შეიძლება მოხდეს. ვინც ლომს ეფერება, ხშირად ათვინიერებს კიდეც, მაგრამ ვინც ხელს ეფერება, უფრო მეტად ამძვინვარებს მას. ანუ რაც უფრო მეტად მიუშვებ ნებაზე სხეულს, მით უფრო ნაკლებად დაგიჯერებს. აი როგორ ჩვენ ხშირად ვამბობთ 50-ე ფსალმს და იქ არის ასეთი სიტყვები, რომ სულით მთავრობისათა დამამტკიცე მეო. ანუ ხელმწიფების სულით მთავრობი რომ მე ჩემს სხეულზე მთავრობდე, ხელმწიფებდე, ანუ სული რომ ბატონობდე სხეულზე. და რაც უფრო სხეულს დაამშევ, რაც უფრო სხეულს მოაკლებ რაღაცას, ის უფრო მეტად დასუსტდება, ის უფრო მეტად ადვილი დასაჭერი გახდება.
რაც უფრო მეტად მიუშვებ და გააფუფუნებ, გააძლიერებ, ის უფრო ნაკლებად დაგიჯერებს და ის უფრო მეტად ჩააგდებს ადამიანს უამრავ ცოდას. ნაკროვანება თვალს ატყუებს, მუცელი ცოტას იტევს, ეს კი ყველაფრის ერთბაშად თანთქმას მოუწოდებს. აი, ხშირად ყოფილა ხოლმე ასეთი რამ, რომ ჩვენ სუფრაზე ვსხედავთ და აღარ გინდა რომ ჩამოთ, ვიცით რომ უკვე ზედმეტია და დანაყრებისთვის საკმარისი კი არა, მეტიც კი არა, მაგრამ აი როგორ წერია ნახე, თვალს ატყუებს, თვალიდან შემოდის ეს ცოდვა ჯერ. თვალი რაღაცას დაინახავს, მოგინდება, მოდი ამასაც გადავიღებ, ამასაც შევჭამ. აი მერე ცოტა ხანი კიდე გაქვს, მერე კიდე რაღაცას დაინახავ, მერე კიდე რაღაცას და სუფრიდან მიგები და ხარ უკვე ძალიან დამძიმებული. ამიტომ ახლა ნუ სადმე თუ მიგიპატიჟებენ და სხვანაირად როგორ იქნება, აბა ნახევარ საათში არ გამოიქცევი, მაგრამ სუფრასთანაც კი ადამიანი უნდა მარხულობდეს. სუფრასთანაც უნდა იყოს თავშეკავებული. და აქაც, აი როგორც ზეღან იყო ნათქვამი, სიკვდილზე ფიქრს ვავიწყებ ადამიანს. სიკვდილზე ფიქრი არის, რაც ებრძვის კიდე ნაკროვანება. აი რაც ზეღანას თქვით, მამა გაბრიელთან დაკავშირებით, რომ იმბერს რო თავისი ცოდები გააგზენა, უკვე ჭამის მადა აღარ ქონდა. ნაკროვანება მუცლის ორ პირობაა. როცა გამძღარია, ცოტაო იჩემებს. როცა სავსეა და გასკდომაზე, გაიძახის მშიაო და ისევ საჭმლის გულმოდგინე ძიებაშია. ნაკროვანება ახალ-ახალ საჭმელს იგონებს და გემოთ მოყარეობის წყაროს წარმოადგენს. ერთ სათავეს დაუხშობ, სხვაგან ამოყობს თავს, იმასაც დაახშობ, სხვა მხრიდან გძლევს. მოკლედ, როგორც ჩვენ ბოლოში წავიკითხეთ, ერთადერთი საშუალება არის ის, რომ ვისაც სულიწმინდა მოუპოვებია, ის მას ყოველთვის შეხახადებს, ევედრება. ადამიანს ღმერთს უნდა ევედრებოდეს, რომ შეგვაძლებინო ჩვენ ეს მართვა დავიცოთ ისე, როგორც მას ნებავს, როგორც მას მოეწონება. და არა ისე, როგორც ჩვენ ათასგვარი საშუალებები გამოვიგონებთ, რა თქმა უნდა. აი ამ სამარხო, ყველაფერია სამარხო, ესე აი ყველანაირ საკვები უკვე სამარხოც არის. მაგრამ მისი შინაარსიდან გამომდინარე, რამდენად სამარხოა ეს, აი ეს არის საკითხავი. კი, შემადგენლობით შეიძლება მართლაც სამარხოა, მაგრამ მისი სულიერი მნიშვნელობიდან გამომდინარე, ის უკვე შეიძლება სამარხო აღარ იყოს. და ჯობია, რა თქმა უნდა, ასეთი რაღაცეებისაგან თავი შეიკავოს ადამიანმა. ოღონდ ეს იმას არნიშნავს, რომ სადმე სუფრაზე თუ მოხდება, თქვას, რომ ეს რადგან სამარხო რაღაცით არის გაკეთებული, მე ამას არ შევისევლობა არის. არც უნდა შეგატყონ ადამიანებმა, რომ შენ მარხვაზე ხარ. შენ არ უნდა გამოაცხადო ეს, რომ მე არ იქათ ახლა მარხვა. შენ იყავი ისე, როგორც ხები არის. ან მაგალითად, აი ყოფილა ხოლმე შემთხვევა, რომ ადამიანი შევა სადმე ტაძარში და სხვები ჩვეულებრივად გვანან და ის რაღაც მომენტში დაიჩოქება, როცის დროს, თუნდაც სახარების დროს, რაღაც მივა მეტანიას გააკეთებს ხატებთან ისა. როდესაც სხვებთან ერთად ხარ, არ უნდა გემჩნეოდეს, რომ შენ რაღაცას აკეთებ. არადა ამ დროს შეიძლება ასეთმა ადამიანმა სახლში სულაც არაფერი არ გააკეთოს. მარა ის სხვებთან აკეთებს, ეს ფარისევლობა. სხვებს არ უნდა დაანახო ეს. შენი დაფარულ გულის კუნწულში უნდა ჩაიკეტო და შენ იქიდან ღმერთს უნდა მოაწონო თავი და არა ადამიანებს. აი ამაშია მთელი ამბავი რა. რაცნაირად ეს უნდა თავი შეიკავო. როგორც სხვები იქცევიან, თუნდაც ტაძარში შეხარ, შენც უნდა ისე მოიქცე. თუ დაცარიელდება ტაძარი და ბოლო შენ დარჩი და ან მანამდე მიხვედი, კი ბატონო მუხმოდრეკაც გააკეთე, რაღაცა ის განსაკუთრებული, რაც შენ გინდა, მაგრამ როცა სხვებიც იქ არიან, იქ უკვე შენ არ უნდა გამოირჩეოდე ამით. რომ ზოგჯერ ეს კეთდება არა ღვთისმოსავობის გამო, არამედ კეთდება რაღაც ადამიანის შინაგანად, აი რაღაც გულის სიღრმეში ადამიანი ფიქრობს, რომ აი ხო ვიღაცაც უყურებს, ეს უკვე არასწორია. თუნდაც მარხვა იყოს ეს, თუნდაც ლოცვა იყოს, თუნდაც კეთილი საქმე, რაც არ უნდა იყოს,
თუ არ მოდის იმ წყაროდან რომ ჩვენ ღმერთს ვესათნოთ და მოვაწონოთ თავი, უკვე აღარ ვარ. სხვა დანარჩენი უკვე აღარ ვარ. იგივე შეიძლება ითქვას მარხვასთან დაკავშირებით. არ შეიძლება თავპირი ჩამოქტიეროდეს, იმიტომ რომ თქვა რომ აი მარხვაა და არა, თუ მე ვამბობ, ხა ჩვენ არ უნდა გავახმაუროთ, რომ ჩვენ, მაგრამ თუ იტყვიან, რომ მე შენ მარხვაზე ხარ, კი, უნდა თქვა, არც ის არ უნდა შეგწყვეს. ამის სიცხილიც აბა როგორ შეიძლება ქრისტიანმა, რომ ეს შეგწყვეს, რომ მარხვაზე ვარ. კი, არ უნდა თქვა მარხვაზე ვარ. მარხვაა დღეს. მარხვაა და მე რო ვარ, მე კი არ ვაშავებ მარხვით. მე ვიცავ ღვთის მცნებას. ავად თუ კარგად ვიცავ, კი ბატონო, მეც მარხვაზე ვარ. მარხვაა და მეც მარხვაზე ვარ. მაგრამ შენ უნდა არ უნდა მოახვიო ეს თავს ხებს, რომ აი მე მარხვაზე ვარ. ხო, აი არ უნდა შეწუხდეს. არ უნდა შეწუხდეს. შეიძლება იქ სადაც მოხდები, სულაც აიღო და ის სამარხო რაც იქნება, ნუ სამარხო მაიონეზით იქნება თუ რაღაც იქნება, ყველაფერი ჭამო, მაგრამ სახში შეიძლება შენ თვითონ არ მოიმზადო იგივე. არ მოიმზადო. აი ადრე ჩვენში გაგიხსენებია ხოლმე, რომ ერთ-ერთი ბერი და მოწაფე რომ მიდიან და მინდორში რომ მიდიან და მიიპატიჟებენ რომელები და თან ახლა იქ მარხვა როგორ იყო, რომ მზის ჩასვლამდე არ უნდა ეჭამათ არაფერი და ის მზის ჩასვლის შემდეგაც უნდა სამარხო ეჭამათ და მიიპატიჟეს ახლა მინდორში რომელებმა და ესენიც მივიდნენ, სიყვარულით მიიპატიჟეს და ესენიც ამიტომ უარს არეუბნებიან და მივიდნენ და ყველაფერი ჭამეს, რაც შესთავაზეს მოკლედ. რომ წამოვიდნენ იქიდან, ამ მოწაფე მოინდომა წყლის დალევა, მიდი წყლის დასალევა და ეს მოძღვარიობნაო, სად მიდიხარო და წყალი უნდა დავლიო და კი, მაგრამ ეხლა ხო მარხვაო და ეს მოწაფე გაკვირვებული უყურებს, თუ მარხვაა, აბა იქ ჩვენ ყველაფერი ვჭამეთო და იქ იმიტომ ვჭამეთო, რომ მათ მიგვიპატიჟეს, სიყვარულით მიგვიღეს და მათი გულისთვის ვჭამეთო და ეხლა ჩვენ უნდა ვიმარხულოთ. ანუ მათ არ დაანახვეს, რომ ჩვენ არ იქა დიდი მარხველები ვართ და ანუ როგორც იტყვიან, ხელი არაუკრეს, ციხლი არაუკრეს ამ სუფრაზე და მივიდნენ და ყველაფერი სიყვარულით მიიღეს, მაგრამ ოდესაც მარტონი დარჩნენ ღვთის წინაშე, აქ უკვე გააგრძელეს ისო მარხვა. აი ჩვენ შემთხვევაშიც ესეა. თუ სადმე მიხვალ და გეტყვიან, რომ აი ეს შენთვის გამოვაცხე, სამარხო ნამცხვარია, გესმის? და აბა მიირთი. შენ თუ იტყვი, რომ აპაპაპაპა, მე ეგეთ რამეებს არ ავჭამ, როგორ შეიძლება ახლა სამარხო ნამცხვარი რაღაცეები, მაშინ გამოვა, რომ შენ ნამცხვარზე კი არეუბნები ვარ, სიყვარულზე ეუბნები ვარს. არა და ამ დროს შეიძლება იქ რო უარი თქვა, წამოხვიდე და სახლში ორი იმდენი ჭამო, ისეთი სამარხო ნამცხვარი. და რა გამოვა, ფარისეველი ვართ. იქ ვამბობთ, რომ არ იქა ახლა დავანახეთ და თან გული ვატკინეთ იმ ადამიანს, რომელიც ჩვენი გულისთვის შეიძლება შეწუხდა, რომ იცოდა, რომ შენ მორწმუნე ხარ და თუ სტუმრად მიხვიდოდი, შენთვისაც იზრუნა, რაღაც გააკეთა. და ამ დროს შენ აი ასე მოიქეც. ამაჯობდა, რომ გეთქვა, გადაგეღო, მადლობაც გეთქვა, მადლობა იმისთვის, რომ შენთვის შეწუხდა ეს ადამიანი, დაიხარჯა. აი ასე ყო. რა არის ისიც, ყველაფრის თავი და თავი მაინც სიყვარული და არა საჭმელი და საჭმელი მუცლისათვისო და მუცელი საჭმლისათვისო და ღმერთმა ორივე განაქაროს, როგორ ამბობს მოციქული. ну арцети агар იქნება დარჩება ყველაზე მთავარი ღირებულება რაც არის და აი ამას უნდა ჩვენ მივდიოთ და ყურადღებამ მიაქცია. ახლა მაგალითად თუ მოხდება რაღაცა სუფრის გაკეთება, ზოგადად სუფრას უნდა ადამიანი ერიდებოდეს მარხვაში, მაგრამ არის რაღაცა შემთხვევები, რომ უბრალოდ სხვა გზა არ არის, მით უმეტეს თუ მიცვალებულთან დაკავშირებულია ეს სუფრა, ან ხელეხია, ან მეცხრე დღე, ან მეორმოცე დღე, ან წლისთავია, რაღაცა ისეთი განსაკუთრე, ან დაბადების დღე აქ მიცვალებულს. და ამ დროს გიწევს სუფრის გაკეთება და ვამბობთ ხოლმე, რომ აბა რა უყო ახლა ადამიანები მოვლენ, ისინი არ მარხულობენ,
მაგრამ ჯობია, რომ აქ დაიცვას ადამიანმა ღვთისმცნება და მარხვით გააკეთოს. ყველა შემთხვევაში, ვინც არ უნდა მოვიდეს იქ, ვინც არ უნდა მოვიდეს. პირიქით, მორწმუნე თუ შეატყობენ, რომ ეს ღვთისმსახურება გაითვალისწინა და ურწმუნოსავით გააკეთა, უფრო ნაკლებ პატივს სცემენ, ვიდრე რომ დაიცვას ის, რაც წესია. შეიძლება იქ მოვიდეს და ხორცი არ დახვდეს, მაგრამ შენს მიერ შესრულებული გულმოდგინება და ღვთისსიყვარული დახვდეს და მანაც ისწავლოს ეს. დავიწროზე თვითონაც რომ გამოადგება. მაგრამ თუ ჩვენ სახსნილოს დავახვედრებთ აქ რომ მოვა და მასაც დაუდგება ასეთი შემთხვევა, იტყვის რომ აი ის მორწმუნე იყო და ამან ისე გააკეთა. აი ესე იგი მეც შემიძლია რომ ისე გავაკეთო. მაგრამ შენ თუ სწორად გააკეთებდი, ის უკვე დაფიქრდებოდა, აი ის რომ ორწმუნია და მან ესე გააკეთა სამარხოდ, ეტყობა ესეა კარგი. ყოველ შემთხვევაში ეცოდინება მაინც კარგი რომელია და ღვთის წინაშე სწორი რომელია. აი ამაში რა საქმე. რა? ორივენაირად რო აკეთებენ, ეს უკვე ნიშნავს რომ სახსნილო. აბა ყველა სუფრა